Ai fatuiton is procesi oboria, ranișnebia, cam subzis calmis avreba, au dat calami, au siguru, ahața, am ugui pașat, mă cam, care mi-a dat seama, ministru, se renumisat osa agentos, inițiere bit, senis harta ceri ce mușau, dacă ohuripsi scatarceni, se renumi reagire bis gegma, gegma tauis proarț, armotez, holod muclevadien, perioada se gat ceri ohuristie peps, gegmis, ce mușau, zirita din mizani, oistrom, ohuripsi probleme, mă gândesc, mă tutelesc cu ana și tana brat, gazca sa cu trebuie de asa ulița cartolul și gata emisia ro, narca oba, cu trebuie de ispondis teritoria ze aseve, municipalității teritoria ze gamț, one bești partot gamui, one bești dacă coordinele bulicme de bebis ca ხორცელება, შედეგ ეს მისაღწევად აუცილებელი. Სწორედ ამან გამოიწვია, რომ ეს ერთიანი ეროვნული რეაგირების გეგმა შექმნილი იყო, სადაც სხვადასხვა უწყებები. Გარემოს და თვითონ სამინისტრო ადგილობრივი თვითმმართველობა სოფლის მეურნეობის სამინისტრო არიან ჩართული, რომ პარალელურ რეჟიმში განხორციელდეს ყველა ქმედება ერთისხრო მავნებელ დაავადებთან ბრძოლის ღონისძიებები, რომელიც უკვე დაიწყო, შეწამლები მიმდინარეობს და მეორეს მხრივ აღდგენისა და კონსერვაციის ღონისძიებები. ჩვენი ორგანიზაცია პროექტის წყის გადამართვა საქართველოს ფარგლებში, რომელიც ხორციელდება ავსტრიის თანამშრომლობა განვითარებისათვის დაფინანსებით, ახორციელებს აფხაზეთის მთავრობასთან ერთად სოფელ რუხში ბზის საბაზისო სანერგის მოწყობას, სადაც ყოველწლიურად 50,000 ბზის ენერგი ვეგეტატიურად დაკალმებით გამრავლდება და შემდგომში ის გადაეცემა სხვადასხვა ორგანიზაციებს, რათა ერთი იყოს ბზის გენოფონდი შენარჩუნებული და მეორე შვილობილი სანერგიების გაჩენას შეუწყოთ ხელი, აქ მოვიაზრებს სკოლებს, თვითმმართველობებს, ეპარქიებს, ეკლესია მონასტრებს. უფრო საგანგაშო ვითარება აფხაზეთის ტერიტორიაზე რა, გაცილებით უფრო, იმიტომ რომ პირველად იქ შემოვიდა ეს დაავადება და იქ დაზიანების ხარისხი ზოგიერთ ადგილას არის 80-90%, მთლიანად განადგურებულია. ძალიან დიდი მასივებია განადგურებული და ჩვენი ინიციატივა არის, რომ ჩვენ ნაწილი ამ ენერგიებისა, არასამთავრობო სექტორის დამხმარებით მივაწოდოთ აფხაზურ მხარეს, რომ მათაც შეძლონ აღდგენა ტერიტორიაზე ამ დაზიანებული. ეს გაჩნდა სამ კონტინენტზე სულ სხვადასხვა დროს. თქვა უკვე ისეთი, როგორი ხო, ხა ის უკვე გართულებული ფორმა ხო, რაც არის ეს, თან განსაკუთრებით. ანუ ეხლა ვილაპარაკოთ ამ ბონიზიებს.